ეს არის სუნამოს სახლი, სუნამოს წარმოებელი კომპანიის სახლი პეკინში, ყველაზე ცენტრალურ უბანში. ამ სპეციალურ ბოთლებში განთავსებულია ყველა სახეობის სუნამო, რომელსაც ეს კომპანია აწარმოებს. ამ ბურთულაზე ხელის მოჭერით კი სწორედ იმ სუნს ვიგებთ და იმ არომატს ვიგებთ, რისგანაც არის ეს კონკრეტული სუნამო დამზადებული. გადავინაცვლებ ახლა მეორე სივრცეში. ეს არის სივრცე, სადაც ნაჩვენებია, როგორ მზადდება და რა პროცედურებს გადის სუნამო. ხოლო ჩემს წინ სივრცეში კი ასევე ხდება სუნამოების ტესტირება და სუნის გაგება. ამ სივრცეშიც თითქმის ყველა სუნამოა განთავსებული, რომელიც ამ სახლში იწარმოება. ეს ადამიანები კი, რომლებიც აქ არიან გამოსახულები, კი არიან სუნამოების შემქმნელები. ეს არის ახლა სადაც გადავინარცხოთ მესამე სივრცე, სადაც უკვე საპროდუქცია წარმოდგენილი, მაგალითად აი ამ პატარა სუნამოს ფასი 89 იუენია. ფასები იწყება 288 იუენი, 598, 600, 700, 800. ასევე აქ არის წარმოდგენილი ზეთოვანი სუნამოები, რომლის სურნელის გაგება ამ საშუალებით შეგვიძლია. დაახლოებით 3000-ზე მეტი სახეობის სუნამო აქ წარმოდგენილი და გრამობითაც შეიძლება მისი ყიდვა. ასევე მინდა გაჩვენოთ მინერალები, ქვები, აქვეა წარმოდგენილი მინერალები, რა მინერალების ნაწილაკებსაც შეიცავს კონკრეტული სუნამო. აუ მე ხო ახლა